კოპა დელ რეის ფინალის მსაჯმა რიკარდო დე ბურგოსმა მატჩის წინა პრესკონფერენციაზე განაცხადა, რომ რეალის ქომაგები მას და მის შვილს აბულინგებდნენ. რიკარდომ ამ დროს თავი ვერ შეიკავა და იტირა. მე მინდა ბატონ რიკარდოს სახელმწიფო სპორტ შოუს სახელით, ხო გახსოვთ სახელმწიფო სპორტ შოუ რო დავაარსე. სოლიდარობა გამოვუცხადო და ვთქვა არა ბულინგს, არა ძალადობას. გთხოვთ ჩართოთ ვიდეო. არა მსაჯების ბულინგს. ზოგადად ბულინგი არის ცუდი. ჯობია სიყვარული გავავრცელოთ. არა მსაჯების ბულინგს. არა რეალის მე-12 მოთამაშეს კი არა და მსაჯების ბულინგს. არა მსაჯების ბულინგს. არა მსაჯების ბულინგს. არა ბულინგს. მსაჯების. არა ბულინგსო. ამას ამბობს, ამას.